დონორი ორგანიზაცია გლობალური ფონდი, რომელიც ჩიცით ინფიცირებულთა მკურნალობას აფინანსებს 2015 წლიდან საქართველოდან გადის, რის გამოც შესაძლოა ანტირეტროვირუსული მკურნალობის პროცესი შეფერხდეს. ამიტომ არასამთავრობო ორგანიზაციები დახმარებისთვის სახელმწიფოს მიმართავენ, რომ მკურნალობის ვალდებულება სრულად აიღოს. საქართველოში HIV ინფიცირებულ ადამიანების მკურნალობა ხდება და აფინანსებს დონორი ორგანიზაცია გლობალური ფონდი. Да, ეს არის ლიმიტირებული და 2015 წლამდე იქნება და შემდეგ არის საშიშროება, რომ ის ქვეყანას დატოვებს. ჩვენ ვაკეთებთ სახელმწიფოს მიმართ ინიციირებას, რომ დაფინანსება აიღოს საკუთარ თავს. ერთი წლის განმავლობაში სხვადასხვა სქემის მიხედვით ერთი ადამიანის მკურნალობა ჯდება 400-დან $800 და არის მეორე სქემა, რომელიც 800-დან $2000 ჯდება. დაავადებათა კონტროლის ცენტრში აცხადებენ, რომ შიდსის ვირუსით დაავადებული ადამიანების რიცხვი მატულობს და ამ დროისათვის რეგისტრირებული დაახლოებით 3800-მდე პაციენტია. თუმცა ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით, სხვადასხვა გამოთვლებით HIV ვირუსით დაახლოებით 5000-მდე მოქალაქეა ინფიცირებული. ამირან გამყრელი ძისხვით მკურნალობა სწორედ გლობალური ფონდის დახმარებით არის ხელმისაწვდომი და მისი ქვეყნიდან გასვლის შემდეგ სახელმწიფომ ფონდის ჩანაცვლებაზე უნდა ისრულოს. ინფიცირებული დედიდან ბავშვზე HIV ინფექცია შიდსის გადაცემისა თითქმის ნულამდეა დასული ეს შემთხვევები. მაგრამ მეორე მხრივ გვაქვს პრობლემა, რომ ახალი შემთხვევების რიცხვი ქვეყანაში მაინც იზრდება. სწორედ გლობალური ფონდის დახმარების საშუალებით გახლავთ ის, რომ ყველა ადამიანს ინფიცირებულს მიუწვდება ხელი მკურნალობაზე, მაგრამ გლობალური ფონდი ეს არ იქნება მუდმივად. ამიტომ ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ 2015-16 წლის შემდეგ თანდათანობით როგორ ჩაანაცვლებს სახელმწიფო გლობალური ფონდის ვალდებულებებს. ამისთვის არსებობს შესაბამისი სტრატეგიები. ჯანდაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ HIV დადებითი ადამიანების მკურნალობის ხელშეწყობა სახელმწიფოსთვის ერთ-ერთი პრიორიტეტია და ისინი ყველაფერს გააკეთებენ, რომ ანტირეტროვირუსული მკურნალობის პროცესი არ შეფერხდეს და არ მოხდეს მედიკამენტების წყვეტა. დღევანდელი გათვლებით ფინანსურად ალბათ ეს იქნება საკმაოდ დიდი ტვირთი პროგრამისთვის. დღეს 3.5 მილიონით არის დაფინანსებული HIV-შიცის პროგრამა სახელმწიფო. დაახლოებით სულ მცირე 5-6 მილიონის დამატება იქნება საჭირო 2016 წლიდან, მაგრამ ჩვენ ყველაღონე უნდა ვიხმაროთ, რომ თუნდაც თანადაფინანსებით სახელმწიფომ შეძლოს უწყვეტობა და ალტერნატიული ფონდების მოსვლა. ინფექციური პათოლოგიის, შიდსის და კლინიკური იმუნოლოგიის ცენტრის ინფორმაციით, 2013 წლის 25 აპრილის მონაცემებით საქართველოში შიდსის ვირუსის ინფიცირების 3782 შემთხვევაა რეგისტრირებული. დაინფიცირებულთა შორის 2773 მამაკაცია, 1009 კი ქალი. მათ შორის პაციენტთა უმრავლესობის ასაკი 29-დან 40 წლამდეა. პაციენტთა შორის შიდსი 2412 პაციენტს განუვითარდა, რომელთა შორის 821 გარდაიცვალა. ანტივირუსულ თერაპიას 1542 პაციენტი იტარებს, რომელთა შორის 39 ბავშვია. ინექციური ნარკომანიით პაციენტების 42.9% დაინფიცირდა, 29% ჰეტეროსექსუალური კონტაქტით, ჰომოსექსუალური კონტაქტით 4.5%, ვერტიკალური გზით დაინფიცირდა პაციენტთა 2.1%, სისხლის გადასხმით 0.6%, ხოლო ინფიცირებულთა 0.9%-ის დაინფიცირების გზა დაუდგენელია. HIV ინფიცირების ყველაზე მეტი შემთხვევა თბილისში ფიქსირდება, 1236 ადამიანი. HIV ინფექცია შიდსის პირველი შემთხვევა საქართველოში 1999 წელს დაფიქსირდა. შიდსით დაინფიცირებულთა მაჩვენებელი გასულ წელს 526 იყო. 2013 წლის 25 აპრილის მონაცემებით კი შიდსის ცენტრში HIV ინფექციის ვირუსი 141 მოქალაქეს დაუდგინდა.